წუხანდელი ავტოავარიის დეტალები ფეხით მოსიარულე, რომელსაც არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსი დაეჯახა ლაგუნა ვერესთან ნასვამ მდგომარეობაში ავტომანქანების სავალ ნაწილზე გადადიოდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო და სამედიცინო პერსონალი განსხვავებულ ინფორმაციას ავრცელებდნენ. ჟურნალისტებს კი საავადმყოფოში არ უშვებენ. ნარკოლოგიურმა ტესტმა დაადგინა, რომ თამარ უხაძე ავტომანქანას აბსოლუტურად ფხიზელ მდგომარეობაში მართავდა. მოძებნით ჩემო ძვირფასო ვურეკავ ხელს. ავტოავარიიდან 12 საათის შემდეგ ირკვევა, რომ დაზარალებული ახალგაზრდა მამაკაცის სახელი და გვარი შესაძლოა მალხაზ ბიჩინაშვილი არიღოს. ინგოროყვას კლინიკის ადმინისტრაციაში დაადასტურეს, რომ მისი ვინაობის გარკვევა შემთხვევიდან 12 საათის შემდეგ დაიწყეს და ჯერ კიდევ არ არის ცნობილი. ასევე უცნობია მისი ოჯახის წევრების ვინაობაც. პატრული გამოძახებულია და მოდის, რომ დააკიდონ. რატომ დაარეგისტრირეს აღნიშნული სახელი პაციენტი, ან როგორ შეეძლო რომაში მყოფ საუბარი, კლინიკაში ამ შეკითხვას არ პასუხობენ. თუმცა იმას, რომ პაციენტი კლინიკაში მიყვანისას უგონო მდგომარეობაში იყო, თავად მკურნალი ექიმიც ადასტურებს. არის ქალატვინის ტრავმა ქალაფუძის მოტეხილობით, არის გულმკერდის ტრავმა ნეკნების მრავლობითი მოტეხილობით, არის კერდისძვლის მოტეხილობა, მუცლის ტრავმა. იმყოფება მართვის სუნთქვაზე, არის კომა. პაციენტის ვინაობა და ასაკი არ იცის არც მკურნალმა ექიმმა. ეს რომელ პაციენტზე საუბარ მოძრა ორმე არის? გუშინრო შემოვიდა ღამის პირველ საათზე და 50 წუთზე. წყოვანება არ იცი. მან ჟურნალისტებს პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ერთ ინტერვიუში ორი ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია მიაწოდა. პირველ შემთხვევაში აღნიშნა, რომ პაციენტის მდგომარეობა უმძიმესია და მის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. ხოლო რამდენიმე ჩაკითხვის შემდეგ იგივე ექიმი ამბობს, რომ პაციენტის ჯანმრთელობა კონტროლს ექვემდებარება. დღესვე პაციენტისათვის სამკურნალოდ გადარიცხულ თანხაზე ინგოროყვას კლინიკამ ტელეკომპანია მეცხრიარს რამდენიმე საათში უარი უთხრა. მიზეზად კი დაასახელეს, რომ ავადმყოფის მკურნალობის დაფინანსება სახელმწიფომ გადაწყვიტა. მის მიზეზი რა არის, აი გითხარით. გითხარით იგივე სიტუაცია, ხო? უცნობი პაციენტები როდესაც არის, ნებისმიერ შემთხვევაში სახელმწიფო იღებს თავის თავზე დაფინანსებას. ავტოსაგზაო შემთხვევა წუხელ გვიანღამით გმირთა მოედანზე მოხდა. სუბარუს მარკის ავტომობილი, რომელსაც მეცხრიარის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი თამარ უხაძე მართავდა, ფეითად მოსიარულე შეეჯახა. შემთხვევის შედეგად მალხაზ ბიჩინაშვილმა სხეულის მძიმე დაზიანება მიიღო. ბიჩინაშვილთან ერთად გზის სახიფათო მონაკვეთს ლერი უშარაშვილი სწვეთდა, თუმცა უშარაშვილი შემთხვევის შედეგად არ დაზარალებულა. თვითმხილველი მეცხრიართან ინტერვიუში ყვება, რომ ის და მისი თანმხლები პირი ნასვამები იყვნენ და ავტომანქანის სავალ ნაწილზე მოძრაობდნენ. პივა უნდა დაგველივნა, მოვდიოდით და ნასვამები ვიღავით და გვერდიდან გამიქრაულზე. სად იყავით, სად მოხდა ეს? აი როგორც გადმოვედით, აი როგორც გადმოვედით, ახლა ნასვამი ვარ და თქვენი თანხლების ნასვამი იყო? ხო, ერთად ვიქეიფეს რა. უცნობია დაკითხა თუ არა ლერი უშარაშვილი პოლიციამ ან ჩატარდა თუ არა მისი შემოწმება ალკოტესსა და ნარკოტიკებზე. ის მეცხრე არხისათვის მიცემული ინტერვიუს შემდეგ შემთხვევის ადგილიდან სამართალდამცველებმა წაიყვანეს. გუშინდელი ღამის შემდეგ მისი მოძებნაც გაჭირდა. ჩვენი მისლისთვის იყო ძალიან მძიმე პაციენტი, არის ტრავმული შოკი, არის ქალატვინის დაზიანება, გულმკერდის და მუცლის ღრუს ორგანოების დაზიანება. მდგომარეობა როგორ ფასდება? კრიტიკულია? კრიტიკულია, მდგომარეობა კრიტიკულია. ნასვამ მდგომარეობაში იყო თუ არა? ალკოჰოლის სუნი შეინიშნებოდა კი. ნარკოლოგიურმა ტესტმა დაადგინა, რომ თამარუხაძე მანქანას აბსოლუტურად ფხიზელ მდგომარეობაში მართავდა. თამარუხაძესთან ერთად ავტომანქანაში მეცხრიარხის თანამშრომლებიც იმყოფებოდნენ. მალხაზ ჩკადუა და ირაკლი აფსნაძე, რომლებიც რუხაძესთან ერთად ნარკოლოგიურ დისპანსერში გადაიყვანეს. ალკოჰოლური და ნარკოტიკული შემოწმებისას ჩკადუას და აფსნაძეს მსუბუქი ალკოჰოლური თრობა დაუდგინდათ. დღესვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსმა მედიაჯისთან პირველი კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ დაზარალებულის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ფაქტობრივად გადარჩენის იმედი აღარ არის. პაციენტის გარდაცვალების შემთხვევაში კი შესაბამისი მუხლი ამოქმედდება. შოთა უტიაშვილმა მედიაჯისთვის მიცემული კომენტარი, სადაც პაციენტის მდგომარეობაზე საუბრობს, მეცხრიარხთან უარყო. საავადმყოფოს პერსონალს ვესაუბრეთ მას შემდეგ, რაც ბატონმა შოთამ მოგცა კომენტარი. სავარ მაქსიმუმ 1 საათის მერე, მინიმუმ 9 საათის შემდეგ. გვითხრა, რომ მიმდინარეობდა გამოკვლევები, გამოკვლევებს უტარებდნენ პაციენტს და კონკრეტულად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ კომენტარს ვერ გააკეთებდნენ, რადგან არ ქონდათ სამედიცინო დასკვნები ჯერჯერობით. მედიაჯი ჟურნალისტის თქმით, შოთა უტიაშვილმა პაციენტის მდგომარეობაზე დასკვნა პაციენტის სამედიცინო გამოკვლევის დასრულებამდე გააკეთა.
ჩვენი გადამღები ჯგუფი ამ წუთებში ინგოროყვას კლინიკაში იმყოფება, სადაც სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული საეჭო პირების გადაადგილება შეიმჩნევა. გვანცა პაპავას ზეზრთავთ პირდაპირ ეთერში. გვანცა, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენზე თვალთვალს აწარმოებდა? დიაღნაცია, ვინ არიან ეს ადამიანები, ამ დროისთვის ჩვენთვის უცნობია, ვინაიდან ისინი ჩვენთან საუბარს თავსარიდებენ. დაახლოებით 6 საათზე, როდესაც მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის საუნივერსიტეტო კლინიკასთან ინციდენტის დროს დაშავებული მოქალაქის მკურნალი ექიმი ჩასაწერად მოვედით. აქ შევნიშნეთ ორი პიროვნება, რომლებიც ზედმეტად მეტყურადღებას უთმობდნენ მეცხრე არხის გადამღების ჯგუფს. მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ კამერით ამ პიროვნებების გადაღება, ისინი ერთმანეთს დაშორდნენ და უკვე საუბარი განაგრძეს მობილური ტელეფონით. ამის შემდეგ ერთ-ერთი მათგან შევიდა უკვე კლინიკაში, საიდანაც ფარულა დანიშნა მეორეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფისკენ. რა მიზნით იყვნენ მის მოსულები ისინი საუნივერსიტეტო კლინიკაში, ჩვენ ვკითხეთ მათ, მაგრამ ამ კითხვაზე მათ პასუხი ვერ გაქვს. ცოტა ხნის შემდეგ ისინი დაიძრნენ უკვე კიბეზე, რის შემდეგაც საავადმყოფო დატოვეს. სად წავიდა ეს ორი პიროვნება, ამ კითხვით მიუმართეთ დაცვის პოლიციას, თუმცა ისინი ამბობენ, რომ არ დაუნახავთ როგორ ავიდნენ პიროვნებები კიბეზე. ვის დამწანდებით? ერთი წუთი წერ, ვინ არიან ეს ადამიანები, მაინტერესებს. მაშინ ესენს გამოვიდნენ ესენ. რატო ეს თავიანთი უფლება გამოვატვა? ვის თამძანდებით, არ შეგიძლიათ ვიტყვით? გამძანდ, გამძანდ, ხალხს მოძვი. რგებდით ვის თამძანდებით? რატო უნდა გაჩვენოთ? რატო არ დამიტყვით? უკაცრავ, სხვა ზომებს მივიღე და გამძანდ. ვიღაც შემოვიდა, აბიდა ზემოთ, არის ის აწავდა? არ ვიცი. რატო? არ ვიცი, არა, ჩემი. არა, არა. კომპიუტერში არ შედი. მე ხო ავიდე, არაფერს არ ნაკვი ავიდე. რატო? მე ხო მოხალახე ვარ, რატო არ? მოხალახე ვარ, არა, არ შეიძლება. შეიძლება ის რა დამიწ, უარიცი, რატო უშვებ ზემოთ? სასი კომპიუტერი დაემსახა. იმას ქონდა საშვი? არა, პირდაპირ შევიდა დავინა კამერით მაგ დაფიქსებული, პირდაპირ შევიდა. საშვი არ ქონდა. ჯანმრთელობის მდგომარეობას გვანცა დღის ბოლოს მაინც თუ ხდება ცნობილი კონკრეტული განცხადები თუ კეთება მისი მდგომარეობის შესახებ. ახალი ექიმი ამბობს, ამ დროისთვის მისი მდგომარეობა მძიმეა და ის მართვით სუნთქვაზე იმყოფება. შემოსულია კომატოზურ მდგომარეობაში პოლიტრავმით, ქალატვინის დახურული ტრავმით, ქალაფუძის მოტეხილობით ამავდროულად, თავის ტვინის დაჟილობით, გულმკერდის ტრავმით, ნემოთორაქსით, ნეკნების მრავლობითი მოტეხილობით მარცხნივ, მენჯის და მუცლის ტრავმით. განცა დღის ბოლოს მაინც თუ დადგინდა დაშავებული ზუსტი ვინაობა, ვინ არის ეს ადამიანი? საავადმყოფოში ეს პიროვნება დარეგისტრირებულია როგორც მალხაზ ბიჩინაშვილი, თუმცა როგორც მისი მკურნალი ექიმი ამბობს, არ იცის საიდან მოვიდა ეს სახელი და გვარი. მისი თქმით, მისი ვინაობა ჯერჯერობით უცნობია და აქ არ გამოჩენილა ამ დრომდე არც ერთი მისი ახლობელი. მადლობა, ეს იყო ჩვენი პირდაპირი ჩართვა ინგოროყვას კლინიკიდან.